Victoria! Vem cá, Gabi! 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 Sruli ori guira. Mikroponsa da megafonepsi. Uazvughliani. Rusul Kanos Arra! Atasobit sastoinisa da sapnevis utskoti berva. Gjajguri. Цецле დაქვეების სვლა დაჭერდა კოლექტიურ ნაცნობს იმის მისაყვედრად, რომ რევოლუციისთვის საჭირო ხალხის ნაწილიც კი ვერ აიყოლია. აქედანო გახვა, სურათაც 200 მეტრში, ხალხი ისე გადის ქუჩაში, თითქოს მათ ეს საკითხი არ ეხება. ქალაქში არ იბრძნობა. ლაშა ბაქრაძემ ეს თქვა და ომის პარტიამაც განგაში ზარ შემოკრა და არეულობის ქალაქში გაშლად გადაწყდა. საგზაო კოლაფსი და ხალხის აღშფოთება კი გამოიწვიეს, მაგრამ დარბევა ვერა. Верц гмирта моеданзе და верц парламентан. თუმცა ამისთვის არაფერს მორიდებიან. რატომ გაჩნდა იქ არასანქცირებული ხუთავი აირის კანისტრები თუ ბალონები თუ რაც ქვია და იქ ვიდეო კადრებში ჩანს, რომ ეს ბალონები ქუჩიდან ხვდებოდა პარლამენტის შენობას და არა პირიქით. იყო იქ გარკვეულწილად ადამიანთა დასახიჩრება რეზინის ტყვიებით, რაღაც მასრებით აღმოაჩინეს პარლამენტის კიბეზე. პარლამენტის კიბეზე როგორ აღმოჩნდა რეზინის ტყვიების მასრები, როცა 1 მაის ღამითაც არ იყო იქ პოლიცია. მაგალითი მომყავს. ამიტომ მათ უნდათ ეს სცენარი შექმნან, რომ დემონიზაცია მოხდეს ტოტალურად მათი მხრიდან. ყველაფერი სცადეს, ყველანაირი პროვოკაცია, იმიტომ რომ ამერიკული სცენარით რევოლუციურ მუხტს შეტაკება და მსხვერპლი უნდოდა. ფატალური შემთხვევა და არავინ არ იცის რა სახეს მიიღებს ის მოვლენები, რაც ჩვენს ქვეყანაშია. თანაც ნაცმოძრაობას ამის დიდი გამოცდილება აქვს აქციაზეც და მის გარეთაც. ორი გამიმჭირდება, მომიტოვდეს ორი გამი. ჩო. პრემია დიდია. ვინ ვის უხდის დიდ პრემიერს და რაში? ვინ არიან ისინი, ვინც ახალგაზრდებს რაზმავს, რომ მათ უფროსი თაობა გაიყვანონ ქუჩაში და როგორმე რევოლუციურ სცენარში ჩართონ? Students are what 2-3% of the population. Სტუდენტების წილი მოსახლეობის 2-3%-ია. შესაბამისად, მათი აქციები მხოლოდ იმისთვის ვარგა, რომ დანარჩენ ხალხს გაუგზავნოს სიგნალი და მიიზიდოს ქუჩაში, მათ შორის მშობლები და ნაცნობები. ეს სერბი ინსტრუქტორია. მის ორგანიზაციას კანვას და რევოლუციის სხვა ექსპერტებს USAID ხშირად ქირაობს. კოლექტიური ნაცმოძრაობა კი მიწოდებულ სქემებს მიყვება. მას ბევრი სახელი აქვს და სხვადასხვა დამფინანსებელი, თუმცა მათგან უმთავრესი 15-მდეა. მათ თვითონ ახლა რომ შეიხედოთ თითოეული მათგანის ასე თქვა სტრუქტურაში, ხო, ვერ ნახავთ რას ემსახურება, რა არის ძირითადი მიზანი, ხო? მე რა ესენი, ხო, არიან ეს ადამიანები, რომლებიც გადიან გარკვეულ ტრენინგებს, სწორედ უცხოეთიდან ჩამოყვანილი ადამიანები და მომზადებული არიან იმისათვის, როგორ შექმნან დესტაბილიზაცია და რაღაცა არეულობის კერები. და ვიცინეთ თავა, მე დასუდინებ. ბოლომდე დასუდინებ. არ აბრის არ გაშინია. და თუნდაც არ აბრის არ გაშინია. იგორ ლარმანია, ახალგაზრდული ნაცმოძრაობის ლიდერი. მას და 25-წლიან კომიტეტს პარტია აფინანსებს. ერთადერთი მისიით მოაწყონ არეულობა, ჩაერთონ აქციებში, ითამაშონ გულწრფელი სტუდენტების როლი. უნდა მოუწიო და მოხალათებს ამ ქვეყნიდან გაბარვა ეჯარუსეთში. სინამდვილეში იგორი არც ასეთი ისტერიულია. უბრალოდ სამსახურით ხობს და ისტერიკაც ხვებზე უკეთ გამოდის. ამიტომ ახალგაზრდა ნაცებს ის ჩაუყენეს სათავეში, თორემ მანამდე ჭარბი ემოციით ის მხოლოდ ლექსებს ამბობდა. სიცხისგან ენა მიხმებოდა, ეზოში მღერო და წყარო, გოგონა გამოვიდა, ჭიქა მომაწოდა. ეს ეტალონი 2016-ის სატელევიზიო კონკურსის ფინალია. იგორი სენახს წარმოადგენდა, თუმცა სხვებმა აჯობეს და დამარცხდა. სამაგიეროდ სხვა მხრივ მეტი ნიჭი გამოავლინა და მეტადაც დაუფასდა. მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე და ჯანმრთელობაზე გადის დღეს საქართველოს ევროპული მომავალი. შექმნეს სისტემა, სადაც ერთი მხრივ არის ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული და მეორე მხრივ არის დაფინანსებული ეგროწოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები. მაგალითად, ნაბიჯი და სტუდენტები ევროპული მომავლისთვის.
ათობით ორგანიზაცია, ათობით ათასი წევრით ფინანსდება. უცხოეთიდან ერთადერთი მიზნით, ჩამოაგდონ ქვეყანაში ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება. ფულს უცხო ქვეყნების სამთავრობო და არასამთავრობო ფონდები იხდია. ასევე ქართველი ოლიგარქები, ზებნელი კეზერაშვილი და ხაზარაძე. სტუდენტებზე მათ აქცენტი მას შემდეგ გადაიტანეს, რაც სხვა ჯგუფებმა შედეგი ვირდადეს. ამას ვერაფერს ვერ უპირისპირეს ქართული ოცნება. იქიდან გამომდინარე, არ იციან როგორ დაგვიპირისპირდნენ ჩვენ, დაიწყეს სტანდარტული გაშავება, სტანდარტული უაზრობების მოგონება, რომელსაც ჩვენ პასუხობთ რითი? ახალგაზრდული ენერგიით, ახალგაზრდული იდეებით. ლუკაშვილიძე, ახალგაზრდული ნაცმოძრაობის აქტივისტი. ირადი რეკორდი. ირაკლი კობახიძის ლექციაზე ობსტრუქციის მცდელობა. სტუდენტმა, რომელმაც ეს მომენტი ტელეფონით გადაიღო, თავის ფეისბუქზე დაწერა. რამდენიმე ადამიანი იყო შემოსული, რომლებიც ვერავინ იცნო, თუმცა ყველა ხვდებოდით, რომ პროვოკაციისთვის იყვნენ ლექციაზე შემოსულები. შუა ლექციის დროს ერთ-ერთი წამოხდა და შეურაცხყოფები დაიწყო ლექციის ჩაშლასა და რა თქმა უნდა მივაბრძანეთ აუდიტორიიდან, ლექციაც მშვიდად გაგრძელდა. ადგილზე პროვოკატორ აქტივისტებთან ერთად თავარი არხის გადამღები ჯგუფიც იმყოფებოდა. სულ შემთხვევით, როგორც ჩანს. ლექციის დასრულების შემდეგ უკვე როდესაც გამოვედით, მისი მხრიდან ისევ იყო შეურაცხყოფები. კობახიძის ლექციის ჩაშლა და ფინანსების ცალკე პრიორიტეტია. ამოცანა, ორგანიზაცია ნაბიჯს აქვს დავალებული, რომელიც ნაცმოძრაობის განაყოფია. როგორ დადიან რუსი ოკუპანტები ჩვენს საქართველოში და როგორ თვითნებობენ ამ ყველაფერს ხელს, როგორ უწყობს ჩვენი ხელისუფლება რუსული ოცნება. დაჩინა ტროშული, ახალგაზრდული ნაცმოძრაობის კომიტეტი. ირიცხება NGO ნაბიჯში. სავარაუდოდ ფორმადად ფინანსდება. დაჩი ალბათ პატარა იყო, მაგრამ წესით მამას უნდა ეთქვა, როგორ ეგებებოდა სააკაშვილი რუს ტურისტებს საზღვარზე, თანაც აგვისტოს ომის შემდეგ და მათ მეორე ჩამოსვლას თხოვდა. Сейчас не есть. Сейчас хотя бы виза не нужна. Не, добро, добро, надо, чтобы почаще ездили другие. Добро пожаловать. დაჩი ნატროშვილი, რომელიც არის კუდის ყოფილი მაყალჩინოსთვის შვილი. არ ვიცი რამდენად რელევანტურია ის, რომ კუდის ყოფილი მაყალჩინოსთვის შვილი ზოგადად დიცხოვს ქვეყანაში რაღაცა დემოკრატიას და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ კუდი იყო ნაცნობ მოძრაობის დროს ის ორგანიზაცია და ის სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც პირდაპირ ატერორებდა ადამიანებს. ამათ აქვთ ჟინი, ვანება, რომ დაიბრუნონ უწინდელი პრივილეგიები. ეს მორალური ტერორი, რაც აქვს საზოგადოების უმრავლესობაზე, რომლებიც მათ არ ეთანხმება, გადააქციონ ფიზიკურ ტერორად, რაც იყო 9 წლის განმავლობაში, მაგრამ ვერ გამოვა. აქ ხალხი, შეკრებილი ხალხი არის, რომელიც რაღაცა არ ორგანიზდება, სპონტანურად ხდება ყველაფერი. დიმიტრი ბიძინაშვილი, ახალის ახალგაზრდული ფრთა. წევრთა რაოდენობა 50. მათ შორის აქტივი 25 კაცი. დაფინანსება პარტიული. ეს არის თაობა, რომელიც დაიბადა, გაიზარდა დამოუკიდებელ საქართველოში და ყველაზე მეტად იციან დამოუკიდებლობის ფასი. გვარამიას ბიჭები ჯერ კიდევ ცოტანი არიან, თუმცა მოლოტოვის მტყორცნელი ლაზარე მათ შორისაა და ცალკე ჯგუფიც აქვთ. Gen Z ევროპისთვის, შესაბამისად, სავარაუდოდ ორმაგ დაფინანსებასაც იღებენ. 1 მილიას თუ დაიჭერენ, ძალიან ბევრი მელია გამოჩნდება ქუჩას და სინამდვილეში ხელისუფლებას გაუჭირდება ის, რომ ყველა დააკავოს. ეს არის რაღაცა მებრძოლი მელია. ნიკანოვაძე, ახალის ახალგაზრდული ფრთის ლიდერი. ოფილი პატარა მელია. მის დაქვემდებარებაში 25 წევრიანი კომიტეტია. ნიკა მელიას მხარდასაჭერად ციხესთან პატარა მელიების მიყვანა მისი კრეატივის ნაწილია. მისივე მოგონილია პატიმრის ფორმაში პერფორმანსი და თვალახვეული თემიდა. ასე რომ გვარამიას და მელიას თუ ისევ დაიჭერენ, რამე ახლის მოფიქრება აღარ დაჭირდება. მე რომ თბილისის მერი ვიყავ. ვიკა ფილფანი, გახარია საქართველოსთვის ახალგაზრდების ლიდერი. აერთიანებს 75-მდე სტუდენტს. დაფინანსება პარტიული. ჩალშან ქართველი ხალხი. 8 წელი იოცნება ვიკამ თბილისის მერობაზე და ბოლოს გახარია შეუერთდა. სელფი დღემდე მისი სისუსტია. ყველა პარტიულ მიმართვას სელფის ფორმატში წეს და მხოლოდ ზოგჯერ თუ ნახავთ, სხვებს მოშორებით. ეს არ არის რაიმე გამჭვირვალობის შესახებ კანონი, ეს არის მხოლოდ რუსული გავლენების ძალაუფლება საქართველოში. რუსული გავლენების ძალაუფლება რას ნიშნავს?
ასევე მარტო მანიცის შესაძლოა, ამიტომაც მისი ჯგუფელები აქციაზე განსაკუთრებული სისასტიკით არიან გამორჩეული. იკაფილფანი, მაგრამ რეალურად ის იქ პროცესებს ვერ მართავს. მან პროცესების მართავს პროპაგანდის შემქმნელები რეალურად და ვინც პროპაგანდის კარგი მცოდნეები არიან, სხვათაშორის წულაიები, ძმები წულაიები. ხალხს ეუბნება, რომ თქვენ შეგიძლიათ რომ კონკრეტული სახელმწიფო ინსტიტუტების შენობები დაიკავოთ და ხალხს ეუბნება, რომ თქვენ ამის უფლება გაქვთ. შემოგვიგებთ ასე ძალიან ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელიც ბევრ საინტერესო ამბავს გეგმავს, ახორციელებს და მასში ვიღებთ მონაწილეობას. ოთო ფარულავა, ლელოს ახალგაზრდული ფრთის ლიდერი, ამს 30-კაციანი ჯგუფს, აფინანსებს მამუკა ხაზარაძე. ლელოში აღარც კი ერიდებიან იმის ხმამაღლა თქმას, რომ ზღვარი არასამთავრობო ორგანიზაციებსა და ოპოზიციის შორის წაშლილია. ისინი ყველა ერთიანი ფრონტით ქმნიან არეულობას და ქაოს ხელისუფლების დამხობის იმედით. გვინდა რომ გავაძლიეროთ მუშაობა ახალგაზრდებთან, დავაინტერესოთ მეტი ახალგაზრდა პოლიტიკით. მეტი სტუდენტი პოლიტიკაში, ანუ უცხოეთიდან შეკვეთილი გადატრიალების პროექტში, მათ შორის სკოლის მერხიდან სწავლა კი საჭირო არ არის. უხსნით რომ განხორციელდება მეგა პროექტები, რომელიც არის ანაკლია და ეს უდიდეს შესაძლებლობებს მისცემს ჩვენს ქვეყანას. საუბარია, თავარი არის ვესაუბროთ მომავალზე. თავარია ესაუბრონ მომავალზე, თორემ სხვა შემთხვევაში იმის თქმაც მოუწევთ, რომ ანაკლიის მეგაპროექტი სწორედ მამუკა ხაზარაძემ ჩააგდო, რადგან სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ცდილობდა ჩაეგდო ხელში და არ გაუვიდა. თქვენ ითანამშრომლეთ შემდეგ ნაციონალურ მოძრაობასთან. ჩვენი მიზანია დავამარცხოთ ხელისუფლება და ქართველი ხალხის. შემდეგ ქვაქვაზე ნუ დარჩები ხა, ოცნებას რომ დავამარცხოთ. ქართველი ხალხის ინტერესი როგორც დაჭირდება, ისე ვიმოქმედოთ. ანუ აქ საუბარი იმაზე რომ ვიმისთან გაერთიანდება. შეიძლება ხალხს ეგუნდა რომ ნაციონალებთან არ ვითანამშრომლოთო და როგორ გავიგოთ წინასწარ არა გაგვთ გაწერილი რა საკეთებთ თუ გადალახეთ 5%. ნაციონალურ მოძრაობაში არიან ადამიანები რომლებიც არ აქვთ ძიმე წარსული, არ აქვთ ახალები არიან, ახალი ადამიანები არიან, ახალი იდეები აქვთ. ანუ ისიც ტყუილია რომ ხაზარაძე კოლექტიურ ნაცმოძრაობაში არ ეწერება. დიდი ხანია წერია, რადგან სააკაშვილის რეჟიმის ნაწილია და ადეიშვილის მითითებით ათობით ბიზნესმენი TBC ბანკის მეშვეობით გააკოტრა და დააჭერინა. ვუთან აგზნობ იმ ადამიანებს, რომლებიც შეცდომაში არიან შეყვანილი, მაგრამ ამავე დროს არ დაგვაიწყდეს ის ახალგაზრდული ასე ვთქვათ ჯანყის ჟინი, რომელიც აქვთ გარკვეული ასაკის ადამიანებს, რომ არც დაუპირისპირდნენ პოლიციას. მერე წლები გადის და ხვდება რომ როგორ შეცდომაში იყო შეყვანილი და როგორი ასე ვთქვათ სისულელეები და სიბრიყვეები ჩაადენინეს. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იყოს მხილებული ყველგან ყოველთვის და შეუჩერებლად. მე ვარ ბექა ბერიძიშვილი, 27 წლის არქიტექტორი, ლელოს ახალგაზრდურის ერთ-ერთი ლიდერი, ჯოგორეთის გამგეობის წევრი. 2020 წლის დასაწყისში შემოვერთდი ლელოს გუნდს როგორც ერთ-ერთი რიგითი წევრი. თუმცა ყველა რიგით წევს იმავე წლის არჩევნებზე 24000 ლარი პარტიულ სალაროში არ შეუტანია, რაც პარტიას შეუმჩნეველი არ დარჩენია და ეს ბექას კარიერაზე საისახა. კარიერული კონკურენცია ლელოში ჩანს მაღალია. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორ ადამიანს, ბატონ გიორგი ვაშაძე და ქალბატონ ქეთევან სიჭინავას. მნიშვნელოვანი სიტყვები მაქვს სათქმელი პირველ რიგში ბატონი პაატამანჯგალაძის მიმართ, რომელიც შეიძლება ყველაზე მეტად ვერ მიტანდეს და ჩემს ზარის დანახვა არ უნდოდეს, მაგრამ სანამდე პირში სულ უდგას დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ჩემს მეგობრებს, პროექტიდან მედიატორი ბატონ ლევან ხაბეიშვილს. ლელოს გუნდში წარმატებას გიგამაც მიაღწია, თუმცა ფულის შეწირვის ნაცვლად მას კავშირები და ბევრი მადლობა დაეხმარა. ნაცმოძრაობისთვის ახალ კადრებს ის უკვე 8 წელია უყრის თავს. 9.5 მილიონი სოციალურად აქტიურად ოჯახი, სოციალური აქტიურობის მქონე ოჯახი არსებობს საქართველოში და მინიმუმ ყველა მეხუთე ოჯახიდან ჩვენს ოჯახიდან ერთი ადამიანი იყოს წარმოდგენილი ჩვენს ბანაკში. 100000 იყო გეგმა, თუმცა 3000-ით მრგვალი ციფრია. ამდენი სტუდენტი საგანგებოდ შეირჩა და გაიწვდა უკრაინაში ზამთრისა და ზაფხულის ბანაკებში. დღეს მათ მეგაფონებით, რაციებით და მაღალ ნოტებზე ყვირილით გაარჩევთ აქციებზე.
პროექტს ამერიკული ფულით ინოვაციური განვითარების ფონდი მართავდა. მას დღემდე გიორგი ვაშაღის ცოლი უდგა სათავეში. გიგაკი დღეს მოძრაობა ჯენ ზის ხელმძღვანელია. 100 კაცამდე აქვს რესურსი, დამფინანსებელი მამუკა ხაზარაძეა. სერტიფიცირებული ვადაგასული თაღლითი ხაზარაძე აფინანსებს კიდევ ერთ ორგანიზაციას. არის ასევე ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ ახალგაზრდული ფრთა, გაგვიკვირდა ვითომ ხომ, გახარიას ფრთა, კეზერაშვილის სხვადასხვა ორგანიზაციები, მე ხარ რამდენიმე ამოვწერე ხა, მათი ჩამონათვალი არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ მუდმივად სახელებს იცვლიან, თუმცა ერთი და იგივე აქტივისტები, ერთი და იგივე ის რადიკალები, რევანშისტები და ასე ვთქვათ სახელმწიფოს წინააღმდეგ გამშვალული ელემენტები. ნებისმიერ ესეთი ორგანიზაცია, რომელიც არის დაფინანსებული კეზერაშვილი იქნება, ხაზარაძე იქნება, თუ სხვა დესტრუქციული ძალები, მე ვფიქრობ, რომ ფართო საზოგადოებისთვის უნდა იყოს ცნობილი ერთი და ასევე ხელისუფლებასაც ეკისრება უფრო მეტი პასუხისმგებლობა, რომ როგორც კი რაღაცა საკითხი არის კანონის მიღმა გასული, კანონზე გადასული არის, კანონის შესაბამისი ზომები უნდა მიიღოს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ ვიღაცას რამე დაუთმოთ, წინა ამ შემთხვევაში შენ მიიღებ ქაოსს. შენ მიიღებ არეულობას და ამას გამჭირვალების კანონი სულაც არ ჭირდება. თუმცა რევოლუციის დამქაშებს ჯერ ყველაფერი გაზდით და არც არაფერი მოეკითხებათ. ერთი იყო ლაზარე, რომელსაც პოლიციელების ცოცხლად დაწვა არ შერჩა. თუმცა სალომე ზურაბიშვილმა გაუშვა და ახლა ის ჯენ ზის რიგებში მარშირებს. თავაზურაბიშვილი კი დესტრუქციულ სტუდენტურ ჯგუფებს ჩაით უმასპინძლდება. სალომე ზურაბიშვილის ჩემი მარწმენით აუცილებლად დაუდგება დრო, როდესაც გამოძიება და ინტერესდება მისი ქმედებებით, რატომ, რის გამო აკეთებდა ის ამ თუ ამ საქმეს, ვინ იყო ამას შარეული და რის ფასად აკეთებდა ამას. ჩვენ გავიხსენოთ, რომ ასევე სალომე ზურაბიშვილის ვთქვათ ოჯახი როგორ არის ჩართული მისი საქციელის ასე ვთქვათ გამოვლინებაში, მისი ორივე შვილი დასაქმდა დასავლეთში საკმაოდ სერიოზულ თანამდებობებზე, რაც იმის მაუწყებელია, რომ სალომე ზურაბიშვილის გარკვეული ვალდებულება შვილების დამსახურებების მიმართ. ზურაბიშვილის ქალიშვილი თეთრ სახლში დასაქმდა, ვაჟი ვერსალში. თავად კი ორბელიანების სასახლეშიც თავს კომფორტულად გრძნობს. მე ძალიან კომფორტაბილურად ვგრძნობ თავს ასეთ ტიპის სასახლეში. ნატა ფერაძე მოძრაობა ტალღის ლიდერი. წევრთა რაოდენობა 8000 და ფინანსების წყარო სოროსის ფონდი. საკათედრო ტაძარში ხაძე თავდასხმისთვის 5 დღით დაკავებული ნატა ფერაძე ყველაზე მსხვილ რევოლუციურ კასტას ჩაუყენეს სათავეში. ეს ზომა არ არის პროპორციული იმისა, რაც იყო ჩადანილი, ესე თქვა დანაშაული. დანაშაული რომ ჩაიდინა, იცის. თუმცა ამბობს, რომ ამის მიუხედავად საქართველოს ამერიკელი მეგობრები მას პოლიტპატიმრის სტატუსს თავაზობდნენ. ამერიკიდან შეამთავაზეს დაცვა, რომ დაცვის პროგრამაში ხვალიერად ჩაქსოთო და ესენი დუმან. ის ახლა რევოლუციის ადგილობრივ ბაზარზე ყველაზე მსხვილი ფიგურაა. მისი ტალღა სხვა NGO-ებსაც ფარავს, მათ შორის ყველა LGBT ჯგუფს, რაც მათთვის დაფინანსების დამატებითი არხია. რომ ამ ცოდვის მიმდევარი გახდება ხალხი და თქვენ კიდე მხარს უჭერთ ამას. გასაგებია, ხო? გასაგებია, ვინც ბრძანდები. რასაკეთებდა 2012 წლამდე ნატა ფერაძე ყველა მიცის. თუმცა სოროსის ფინანსურ არხზეც თუ იჯდა, ეს შედარებით ახალი ამბავია. შესაბამისად, გამჭირვალების კანონი მისთვის ზედ გამოჭრილია. მართლა ყმაიოდი, არ მეცალა, ამიტომ რა თქვენი საქმეა? არა, მიშა მიგზავნის ოდესიდან ჩემოდნით მე. მიშა არა, ჯორჯი და ამერიკულ ყაიდაზეც ფერაძე მას შემდეგ ალაპარაკდა. უცნობელი არის, რომ გავერთიანდეთ სამოქალაქო სექტორი და პოლიტიკური პარტიები, მაგიდა ქვია თუ არ უცი რა თქვა, მოვილაპარაკეთ ერთობლივ მოქმედების გეგმაზე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. ნატა ფერაძის და ტალღის სხვა პარტნიორებიც სოროსის არხზე შედან. ისინი თბილისი პრაიჩიც იღებენ ფულს და პარტიულ ტელევიზიებში და ინტერვიუებსაც ერთმანეთს ართმევენ. დანარჩენ დროს კი აქციებზე კივიან ან 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალზე შიგას ცეკვავენ. ლილის ფოსურის სიყვარული არის პოლიტიკური აქტი, ეს არის რევოლუციური აქტი და ეს არ არის მხოლოდ უბრალოდ სიყვარული და ურთიერთობა, არამედ იგი არის ბრძოლა იმ სისტემის, იმ ჩაგვრული სისტემის წინააღმდეგ, რაც შენ ახსენე და რასაც ქვია პატრიარქატი. ძირს პატრიარქატი, ძირს დრომოჭმული ოჯახის ცნება, LGBT თემს აქციებზე თავისი ინტერესი აქვს.
საზოგადოებაში ან კითხვის ნიშანი გაუჩნდა საერთოდ იმას თუ აი რა არის ოჯახი და აი ხა თუნდაც რომ ამ ფორმით ვრჩელობთ ამაზე არის საზიანო ბევრი ადამიანისთვის სასაცილო გახდა საერთოდ ოჯახის კონცეფცია ასია თუ ისე ფაქტია რომ გამჭირვალების კანონის საპროტესტო აქციაზე შეკრებილ ათობით ათას ადამიანს დღის წესრიგს LGBT თემი კარნახობს ისინი დგანან სცენაზე რაციებით ისინი აწესებენ გამოსვლელთა რიგს უკვე თავენ მუსიკას და ასევე ხელს აწერინებენ რაზეც მოესურვებათ ოპოზიციასაც და NGO-ებსაც კიდევ ერთი ორგანიზაცია რომელიც ტალღას ამ დღეებში შეუერთდა ჯიუტებია აი ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზანი იყო ერთიანი პლატფორმის დაანონსება მოძრაობა ტალღა ჯიუტი ანონსებს ამ პლატფორმას გიორგი მელაძე აქამდე რევოლუციების მგეზავ კანვას წარმოადგენდა და კანვასის გახმაურებული რევოლუციური სემინარის გამო უშიშროების სამსახურმაც ის გამოკითხა სურსის განცხადებაში კანვასი ნახსენებია როგორც ორგანიზაცია რომელიც რევოლუციური სცენარისთვის გამოსაყენებელი ახალგაზრდული ჯგუფების მომზადების მიზნით გამოიყენება ეს არის პანიკა ძალიან სერიოზული როგორც ჩანს უკვე პანიკა მთავრობაში აი რომელიც ვეღარ დაიტია ამ რა ვიცი ამ ჭურჭელმა ამ მთავრობამ და გადმოიცხა აი ამ სულად გაუსაბუთებელი და ესე იგი რაღაცა აბსურდული განცხადების ფორმით დაუსაბუთებელიო სუსის ჩანაწერებში ამბობს სადაც რევოლუციისკენ მოწოდება მკაფიოთიზმის თუმცა პასუხს არავინ თხოვს და ისიც ჯიუტობს კანვასის იარლიკი მოიხსნა და ახლა NGO ჯიუტებშია პრობლემა რა არის ისე ეს ადამიანები არ უნდა გმართავდნენ რა რეალურად ეგ არის ამას უნდა დაუშვათ ხაზი ბლაშა ჯანჯრავა ჯიუტების ლიდერი ორგანიზაცია ილიაონის ბაზაზე შეიქმნა 130-მდე წელს აერთიანებს აფინანსებს USAID ეს ადამიანები არ უნდა გმართავდნენო. ლაშა LGBT თემს არ გულისხმობს. ეს მისთვის მისაღებია. მიუღებელი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლებაა. უბრალოდ ასეთი აქვს სამსახური. ამოცანა კი პოლიციასთან შეტაკების გამოწვევა და არეულობაა. პრობლემა არ მაქვს ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრთან ერთად დავდგე აქციაზე და ვაპროტესტო თუნდაც რუსული კანონით, თუნდაც რუსული მთავრობაზე. მეტი რაღა უნდა თქვა, რომ კანონი ამოქმედდეს, რომელიც პარტიების უცხოეთიდან დაფინანსებას გძალავს. უცხოეთიდან აფინანსებს USAID, თანაც გაუმჭირვალეთ და პარტიებთან ერთად მოქმედებენ თავრობის დასამხობად. თუმცა დასაბუთებისთვის ალბათ გამჭირვალების კანონია საჭირო. ამას ემსახურება გამჭირვალობის შესახებ კანონ პროექტი, რომ ჩვენ გავიგოთ, ვინ დგას მაგათ შორის საპატრიარქოს წინააღმდეგ მიმდინარე კამპანიაზე ჩვენ გავიგოთ ვინ დგას LGBT პროპაგანდის ავანგარდში. ორი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო. ერთი აზერბაიჯანის მაგალითი, რომელმაც საერთოდ აკრძალა USAID-ის საქმიანობა თავის ქვეყანაში და მეორე მაგალითი გუშინ გააკეთა ამერიკელმა სენატორმა განცხადება, სწორედ ამ ორგანიზაციასთან დაკავშირებით, ხოს მაქსიმალურ გამჭირვალობას უკრაინის დაფინანსებასთან დაკავშირებით. თან იქ არის რაღაც გარკვეული კორუფციის ნიშნები. ეს ესე ადვილად არ დასრულდება. USAID შეიძლება საკმაოდ ძლიერი ორგანიზაციაა, მაგრამ სენატორებს თავისი, ასე ვთქვათ, გავლენები გააჩნიათ. ჩემ მეგობრებში გავაჟღერე გაზრი, რომ მეთქი აღდგომას ერთიანად შევხვდეთ და ეს იდეები ყველას თავისით გაუჩნდა. გიორგი ეკალაძე, წერტილის ლიდერი, აქტიურში თხუთმეტი დაფინანსებელი USAID. კოორდინაცია სალომე ზურაბიშვილთან. გიორგი ეკალაძე, გიორგი ადრე კანვას ემსახურებოდა საქართველოში და მის ინსტრუქციებს ასრულებდა. თუმცა რაც კანვას სახელი გაუტყდა, USAID-მა გიორგის ახალი NGO წერტილი გაუხსნა, მაგრამ ეკალაძის საგმირო საქმეები ცხადია არავის დავიწყებია. დეკემბერში ველოდებით პასუხს. მივიღებ თუ არა კანდიდატის სტატუსს. თუ მივიღებთ, ვიტყვით რომ ჩვენი დამსახურება. ხოლო თუ არ მივიღებთ, თავრობას დაბრალდება და დიდ აქციას, უპრეცედენტო ამბებს მოაწყობთ. Thank you Georgi for this amazing thing. მადლობა გიორგი. ეს ყველაფერი საოცარია, თუმცა საჭიროა დამატებითი ფრონტის გახსნა. გიორგის მჭიდრო კავშირი აქვს პრეზიდენტ ზურაბიშვილთან და ასევე კეზერაშვილის ტელევიზია ფორმულასთან. პოლიტიკურ ველზეც ის სწორედ ამ არხის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა გამოიყვანა. და თქვენ თავს ახედავთ საჯარო სექტორში, პოლიტიკაში, კერძო სექტორში თუ არ გინდათ ამაზე? ვიცი რომ პოლიტიკას გვერდს ვერ აუ. მისია 2022-ის ჟიურის რჩეული. გახლავთ გიორგი ეკალაძე. ესენი არიან პარტიული ორგანიზაციები და დაფინანსებული
ცნობილი ავაზაკების, ცნობილი თაღლითებისა და ცნობილი მოღალატეების მხრიდან. დავიწყოთ მაგალითად ორგანიზაცია ეგრეთ წოდებული არასამთავრობო დაფიონი. აქაც კეზერაშვილის ფულები, აქაც მისი ასე ვთქვათ ნათესავების შუამავლობა არის და ასე შემდეგ. დღეს 7 საათზე შევახსენოთ მაყურებელს, რომ ისე ვიკრიბებით შეხვედრის ადგილია პარლამენტი. კი ბატონო, დაფიონის ლიდერს გამოუცდელობით დაავიწყდა აქციის დაანონსება და ეს შეცდომა პარტ მუშაკ ჟურნალისტმა მაშინვე გამოასწორა. ჩვენ პროტესტებში, ჩვენს მიერ დაორგანიზებულ პროტესტებში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არის ლაინერის აქცია. ზვიად ცეცხლები, დაფიონის ლიდერი. წევრთა რაოდენობა 50. დამფინანსებელი დავით კეზერაშვილი. ზვიადი ჯერ 20 წლისაც არ არის, თუმცა მკაფიო რადიკალიზმით გამოირჩევა. შავი ზღვის საკრუიზო ლაინერი, რომელიც უამრავი ტურისტით პირველად შევიდა ბათუმში და ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი ბიძგი უნდა მიეცა, უკან გააბრუნეს. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ჩამოდის საქართველოში, მას უნდა ქონდეს აშკარად პროქართული აზროვნება და მისი პოზიცია უნდა აკმაყოფილებდეს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს მოსახლეობა არ მიესალმება მათ საქართველოში თუნდაც ტურისტის სახით ჩამოსვლას. თუმცა ბათუმელების პროტესტი ჩვენ არ გვინახავს, როცა გემი შემოვიდა პორტში. სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ მთლიანობაში საქართველო იმ ხელა ყურადღებას არ აქცევს ამ პრობლემას, რამ ხელა ყურადღებასაც უნდა აქცევდეს. ამბობს, რომ თავის გაერთიანებაში ყველას ფიცი დაადებინა, რომ ან დაამხობენ ხელისუფლებას, ან ქვეყნიდან გადაიხვეწებიან და ახლა უკან დასახევი გზა არ გვაქვსო. და არც გვერდზე ხავს ვინმე, რომ რამე ჭკვიანური ურჩიოს. ყველა ბრძოლის ველისკენ უწევს. ჩვენ არ შევჩერდებით, მაგრამ სანამ მიზანს არ მივახვდეთ, რა ყველგან ამას ვიტყვი, რომ ფიცი გვაქვს ნათქვამი და უკან დასახევი გზები ჩავხერგეთ. ერთი მსხვილი ორგანიზაცია, ძალიან მსხვილი დაფინანსებით, რომელიც ახალგაზრდების ტვინის გამორეცხვით არის დაკავებული, ფრანკლინის კლუბია. რასასწავლია ფრანკლინის კლუბში? ერთი მხრივ იმას, რომ ლიბერალიზმია კაცობრიობის შვება და მეორე მხრივ არაფერია პიროვნულ თავისუფლებაზე მაღლა. არც ენა, არც მამული, არც სარწმუნოება, რომ ამის დაწერისას ილიას თურმე ეღიმებოდა. ვერავის თავიდან მე მგონი დღეს უკვე აღარ ამუშავთავ რამდენი წელი 50 წელზე მეტი, რომ ილია ჭავჭავაძემ დაუტოვა ამდე და საქართველოს ენა, მამული, სარწმუნოება და ამ ხელისუფლება. მთელი ცხოვრების განმავლობაში ილიას ეს პირველ სტატიაში აქვს ნათქვამი და თუ ოდნავა ეს კითხველი დაგვეწება დაახლოებით ირონიულ მეტი არაფერი შემოგვჭავო ცოტათი და მიმართავს სწორედ იმ ძველი თაობის ქართველ ინტელექტუალებს წევლებს და მეტი არაფერი შემოგვჭავო და თუ კითხველი ყურადღებას მიაქცევს ცოტა ირონიულ კონტექსტად. რატომ გადაწყვიტეს ილიას ტექსტის რევიზია? იმიტომ რომ LGBT თემს სარწმუნოება არ აწყობს, ლეგიტიმაციაში ეღობება. ილია კი პატრიოტული იმიჯისთვის ჭირდება, ამიტომ სარწმუნოებას სიტყვა ერთობით შეცვალეს. ილია ჭავჭავაძემ თავად დააკორექტირა ეს სიტყვები და ეს იყო უდიდესი სულის გადაწყვეტილება, ისევე როგორც ამ შემთხვევაში. ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სარწმუნოება წავშალეთ, არა, პირიქით, ჩვენ გავაძლიერეთ, მე მრავალფეროვანი გავხადეთ. ესეც მორიგი დემაგოგია, ახლად გამოცვალი NGO-სგან, სტუდენტები ევროპული მომავლისთვის, რომელსაც კეზერაშვილი აფინანსებს. ამ მოძრაობამ რამდენიმე დღის წინ, რამდენიმე კვირის წინ ჩამოიყვანა ესეთი ევროპული კონფერენცია. შექმნეს 300-მდე დელეგატი ყავდათ ამ კონფერენციაზე და მათი ერთ-ერთი მთავარი სპიკერი და ტრენერი იყო ივერი მელაშვილი, ადამიანი, რომელმაც გააფორმა დავით გარეჯის ჩაბარება აზერბაიჯანზე. ეს არის ეს ადამიანი. ალბათ ასწავლიდნენ ადამიანებს, როგორ უღალატონ ქვეყანას და ახალგაზრდებს ურიცხავდნენ ტვინს ივერი მელაშვილი, რომ ქვეყნის ღალატი იყიდეთ. ჩვენ ქვეყნის მთავარ პრობლემებში არ დგას რეალურად უცხოური რაღაცა უცხოეთიდან დაფინანსებული ქართული ორგანიზაციების გამოჭოლობის საკითხი. თუ ეს ვინმე საინტერესებს, შეუძლია ამ ორგანიზაციების საიტზე ციხილოს, შემოსავლების სამსახურსაც აქვს და ასე შემდგომ. ესეც ფრანკლინის კლუბის დემაგოგია. საიტზე არ წერია, რომ დონორთა შორის გიული ალასანიაც არის და საქართველოს უნივერსიტეტში ფრანკლინის კლუბს მსხვილი ფართი დაუთმო. არც დაფინანსების მოცულობა წერია და არც ის, თუ რას ხმარდება ფული.
ეს კანონი დიცალსახთ არის უკან გადადგმული ნაბიჯი, ხო? თუ ამ დასკვნას თავისუფლად ვერ ვაკეთებთ, მაშინ მარტივად შეიძლება შევხედოთ, ვინ აქებს ამ კანონს და მის რა ინიცირებას, და ეს არის პესკოვი და რუსეთი. სწორედ ამას ხმარდება ფული, რომ ახალგაზრდებს დამოუკიდებელი აზრი არ ქონდეთ და რასაც ხვები ეტყვიან, ირიბ არგუმენტებზე დაყრდნობით, ის გაიმეორონ. ამ ფრანკლინის კლუბმა შეიცვალა სახელი და გახდა მომავლის აკადემია. ისევ ის ასე ვთქვათ დაფუძნებულია გიული ალასანიას საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე. ძალიან სამარცხვინო ასე ვთქვათ ორგანიზაცია Atlas Network-ი აფინანსებს უცხოეთიდან. Atlas Network-ი ამერიკის მთავრობაა, ხოლო მომავლის აკადემიის ხელმძღვანელი უკვე ნაცნობი გიორგი ეკალაძე, რომელიც რევოლუციური ტექნოლოგიების გამავრცელებელ კანვაში მუშაობდა ჯერ, შემდეგ კი ჯგუფი წერტილი ჩააბარეს და არეულობის ორგანიზება. როდესაც ერთი NGO სკანდალში გაეხვევა და გაიშიფრება, მას ახალ სახელებს არქმევენ, ხალხი კი არ იცვლება, უბრალოდ ემატება. NGO ნაბიჯი და მისი ლიდერი ლუკა ჯოხონელიძე გრძელ სიაში კიდევ ერთი დანამატია. ნაცისტური მეთოდით უსწორდება ირაკლი კობახიძის ციკლს, რაც გაცილებით ადვილია, ვიდრე რომ წაიკითხა და ესწავლა. თუმცა სწავლა რა საჭიროა, როდესაც ისედაც მოგდის დაფინანსება და კარიერა. სტუდენტი აქტიურად ერთვება პოლიტიკაში და გადადებს მის საგნებს, მის შუალედურ გამოცდებს, მის ფინალურ გამოცდებს და დგას პარლამენტთან და არა მარტო ნებისმიერ ბოტეხის კერაში ის იქ არის. ამ დროს ხელისუფლების წეს ძალიან საშიშია, რა თქმა უნდა. ესეც მისი თანამებრძოლი დათო ჩხუბაძე, ასევე ძალიან ბრძნული გამოსვლით თავისი დაფინანსების ტელევიზიაში. გვაქვს ეპოქალური მისია, რომ ამ ქვეყნის რუსულ საცირზე გადაყვანაში საქართველოს მოქმედ ხელისუფლებას ხელი შეუშალოთ. პარტიული ტელევიზიები საერთო რევოლუციური ფრონტის ნაწილია და ხშირად კარნახობენ სხვებს რა აჯობებს პროპაგანდისტვის. ჩვენ შემოვედით აქ, ეხა გადავინაცეთ ირაკლი კობახიძის აუდიტორია, სადაც ატარებს ლექციებზე, იქაც კაცს და კაფეო ხმაურით გავაგებით, რომ მათი ადგილი უნივერსიტეტში არ არის. დროულად დატოვონ ეს სივრცე, რომელიც ატარებთ იქ ისტორიას. თან გადავინაცვლოთ თუ აპირებთ მსვლელობას და თან პირდაპირ ესეში ვარ. ახლა შევეცდები, რომ რიგითი მოქალაქეების, სტუდენტების პოზიცია გაგაცნოთ, რომლებიც არიან უკიდურესად გაბრაზებულები. მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვართ. აი რომ გითხრათ, რატომ ხართ ქუჩაში გამოსულები, რამ გაგაბრაზათ და რა არის ის წითელი ხაზი, რომელიც გადაკვეთა თქვენმა ლექტორმა ირაკლი კობახიძემ და რა? ჩემი პირველი ვესკეთყრემ სტუდენტია რო არ. მაგრამ მეგონი ამას მნიშვნელობა არ აქვს. სინამდვილეში ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა ამ სცენარისთვის. აი აღარაფერი აღარ გვაგვრობს ამ ქვეყანაში. თითქოს ყოველდღე ახალ სამართლობას ვაწყდებით. ახალ პრეცედენტებს თუ ფაქტებს. ნიკო მანაგაძე, მოძრაობა თავისუფლებისთვის ლიდერი, ათამდე აქტივისტი, დაფინანსებელი დავით გეძებაშვილი, კოორდინაციაშია სალომე ზურაბიშვილთან. ნიკოს არაფერი აგვირებს, თუმცა თავად გასაგვერ თავხედობას იჩენს, რასაც არანაირი რეაგირება უნივერსიტეტის მხრიდან არ მოხდა. როცა გავიგე, რომ უნივერსიტეტიდან უნდა გამოსულიყო კობახიძე, გადავწყვიტე, რომ პროტესტი გავუმეთქვა მასთან პირადად და მივედი დავაფიქსირეს და ჯერ არ ვიცი როგორც მახსოვს თუ არ ვიცი დაცვამ რა იდაყვი. თავი არიდა ეთქონ, რას გულისხმობდა პროტესტი და არც ის ახსოვდა დაცვამ რა ხელი თუ სხვა სტუდენტმა. თუმცა იმავე ტელევიზიამ ის მეორე დღეს ისევ გამოკითხა და ამჯერად შეცდომა გამოასწორა. მივედი, როცა ჟურნალისტები შეკითხვას უსვამდნენ, მიუმართე აი ესეთი სიტყვებით, ცოტა ფორმალობა დავიცავი, ბატონო რუსეთის მონავ, შეგხვდებით სტუდენტებს თქო და დამთავრებული არ ქონდა ფრაზა, მისმა დაცვის წევრმა კრა ხელი. ანუ ახლა უკვე ზუსტად იცის, რომ ეს დაცვის წევრი იყო, ვინც ხელი ჰკრა, თუმცა არ იცის, რომ თავისი ქმედებით არაერთი კანონი დაარღვია და ამას არეუბნებიან, ვინც კარნახობს რა თქვას. დავით ჩხობაძე, ეგრეთ წოდებული ნაბიჯის წარმომადგენელი, თვითონ იღებს ფულს ყოველთვიურად 1000 ლარს და არის ჩვეულებრივი 1000 ლარიანი აქტივისტი და როგორც ვიცი იმავე ორგანიზაციაში დანარჩენები 500 ლარს იღებენ. მოდით მეგობრებო, ახლა
ცოტა კრიტიკულად მიუდეგით დავითს, იმიტომ რომ რატო იღებს 1000-ს და თქვენ 500-იანები რატო? ვიტყვები, რომ წამოსულიყო ჩემი მეგობრებისგან, კურსელებისგან და ჩემთვის საპატივსაცემი ადამიანებისგან, მე იმ დღესვე გავაკეთებდი ამ ყველაფერს. თუ მე დავით ჩხობაძეს მაქს იმხელა პოლიტიკური ფასი, რომ თვითონ განცხადებაში 1000 ლარს მიხდია, მაშინ მართლა უნდა გეშინოდეთ. კითხვა სწორედაც კურსელებს გააჩნდა და ამის შედეგად გამჟღავნდა, რომ კეზერაშვილის ფულს ადგილზე მისი ცოლისმა, დიტო ჩიქოვანი დამსახურების მიხედვით არიგებდა. როგორც ის დიტო დიმიტრი ჩიქოვანის აქტიოდ ერთვე ბალათ ოპოზიციურ სპექტში მოლაპარაკებებში და შეხვედრივ ამეჯერმე აქციებზე. და ეს მხოლოდ რამდენიმე NGO, თორემ იგივე ხდება სხვა ასობით არასამთავრობოში. გარე დაფინანსების საფასურად ყველა ინსტრუქციას ასრულებენ ქვეყანაში დესტაბილიზაციის შესაქმნელად და ხალხის არჩეული ხელისუფლების დამკვეთის მარიონეტებით ჩასანაცვლებლად. ესენი არიან ქვეყნის პარაზიტები, მავნებლები, რომლებსაც სურთ, რომ მათი უიმედო პატრონები, რომლებიც ვერასოდეს ვერ მოვლენ დემოკრატიული არჩევნები საქართველოში, მათვის მოაწყონ რაღაც რევოლუციური პროცესები და ამას ხედავთ ჩვენ რუსთაველის გამზირზე, როგორ თავს ესხმიან პოლიციას, როგორ თავს ესხმიან პარლამენტის შენობას იმ დროს, როცა იქ არავინ არ არის. ეს კრიმინალია, მეტი არაფერი. როდესაც ადამიანების გარკვეული რაოდენობა ხედავს, რომ ვიღაცა ვერ ამყარებს წესრიგს, რაღაც უნდა დაამყაროს, ისინი ფიქრობენ, რომ თვითონ უნდა დაამყარონ ეს წესრიგი. ანუ რახანმე სამართალი ვერ ყოვე, მაშინ მე სამართალს ვიპოვი სხვანაირად. და მე თვითონ მოვაგვარებ და მე თვითონ მოგვარების საკითხი როგორც კი დადგება სახელმწიფოში, დამერწმუნოთ რომ პროცესები უმართავი წავა და იქ არავინ არ დაუწყებს გარჩევას, ეს იმან დააფინანსა თუ ამან დააფინანსა, უშუალოდ გადავლენ იმ ადამიანების წინამდებს, ვინც მათ მიაჩნიათ, რომ მათ დისკომფორტს უქმნიან და არეულობას აწყობს. ჭირდებათ NGO-ებს გამჭირვალების კანონი. თავად რომ ვკითხო, არა, მაგრამ ხომ აშკარაა რომ ჭირდებათ, თანაც რაც შეიძლება სწრაფად.